მკვლელი ნაგავი რა დაავადებების პროვოცირებას იწვევს ტოქსიკურ რიცხვა, რომელიც დიდ ნაგავსაყრელებზე უწყვეტ რეჟიმში მიმდინარეობს. საქართველოში ნაგავსაყრელებს 300 ჰექტარზე მეტი ტერიტორია უკავიათ, ხოლო ყველაზე დიდი ფართი მათ იმერეთის შემდეგ თბილისში უჭირავთ. სპეციალისტების განმარტებით მოქმედი და უკვე გაუქმებული დიდი ნაგავსაყრელები გარემოზე უკიდურესად მავნეზე მოქმედებას ახდენს. მათი უმეტესობა კი თანამედროვე კი არა საბჭოურ სტანდარტებსაც აღარ შეესაბამება. ოფიციალური მონაცემებით საქართველოში სულ 63 ნაგავსაყრელია, თუმცა მათი არაოფიციალური რაოდენობა გაცილებით მეტია. სპეციალისტების აზრით, საბჭოთა კავშირიდან მემკვიდრეობით მიღებული ნაგვის დაყრის ტრადიცია დღემდე მოუგვარებელ პრობლემად რჩება. 303-ზე სტიქიურ ნაგავსაყრელი გვაქვს აღწერილი. მწვანეთა მოძრაობამ ნარჩენების პრობლემა საქართველოს არაერთ რეგიონში დაწვრილებით შეისწავლა და სულ ცოტა ხნის წინ ქართული ნარჩენების მართვის ანგარიში გამოაქვეყნა. ქუთაისის ნაგავსაყრელი ესე მდგომარეობაში, სამტრედიის ნაგავსაყრელი მთლიანად გზაზეა. დასავლეთ საქართველოში, კახეთის რეგიონში პრაქტიკულად არ არსებობს ნაგავსაყრელები, უფრო მეტად ჩვენი მთელი ყველა ნაგავსაყრელი არის ხეობები. სპეციალისტების თქმით, არანაკლებ სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს ოფიციალურად დახურული აღლუჯის და გლდანის ნაგავსაყრელები, სადაც ტოქსიკური რიცხვა ჯერ კიდევ მიმდინარეობს. ნაგავსაყრელებს მოითხოვს არა მხოლოდ დახურვას და მიწის მიყრას, როგორც ეს ხდება მაგალითად დანის ნაგავსაყრელის შემთხვევაში, არამედ სრულფასოვან კონსერვაციას, რაც გულისხმობს ამ დაგროვილი 10,000 ტონა ნარჩენების სრულ იზოლაციას გარემოსაგან, რაც არ ხორციელდება. გასაგებია, რომ ეს გარკვეულ სახსრებთან არის დაკავშირებული, მაგრამ სახელმწიფო უპირველეს ყოვლისა უნდა არსებობდეს ადამიანის სიცოცხლის დასაცავად. ასოციაცია მწვანე ალტერნატივის მიერ ნარჩენების საკითხზე მომზადებულ ნარკვევში იმ მავნეზე გავლენაზეა საუბარი, რომელსაც ნაგავსაყრელები მოსახლეობაზე ახდენს. ყველა მეტნაკლებად მსხვილ ნაგავსაყრელზე სპონტანურად მიმდინარეობს ნარჩენების დაბალ ტემპერატურული ღიაწვა, რაც იწვევს ჰაერში დიოქსინებისა და ფურანების გაფრქვევას. ჰაერის ეს დაბინძურება აწუხებს ახლო მცხოვრებ მოსახლეობას სუნით და აზიანებს მათ ჯამრთელობას. პოლიმერული მასალების წვის შედეგად და არა მარტო ხდება ატმოსფერულ ჰაერში გამოფრქვევა კანცეროგენული სიმსივნის დაავადებების გამომწვევი ნივთიერებებისა. სტატისტიკა იგივე გლდანის შემთხვევაში ჯერ კიდევ 2000 წელს იძლეოდა იმის ქვის საშუალებას, რომ დაახლოებით ორჯერ მეტი იყო სიმსივნის დაავადებების სტატისტიკური მაჩვენებელი ამ რაიონში, ვიდრე თბილისის სხვა რაიონებში, რომლებიც ასევე მიძურების მაღალი მაჩვენებლით გამორჩეულია. ნაგავსაყრელების პრობლემაზე მეცხრე ახთან კომენტარი არ გააკეთა გარემოსდაცვის სამინისტრომ. თუმცა, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, 2014 წლისთვის უნდა დასრულდეს ევროკავშირის პროექტი, რომელშიც ძველი ნაგავსაყრელების დაკონსერვების საკითხიც იქნება გათვალისწინებული.